ora me vasera da me vasera da me vezem et kiri gwana ve nakhira dresha lazare samudi vart khara chota adre ga wigulze rom et kiri moqtsi devi mara ve khara raga khara chen o chamovedi magazia shevidi ragas qale maga aga chveni zma beglara chemi qela micit ekha chveni zma beglar aga midivar zma aga chveni zma chveni simpatiuri zma nakhe mira batumis koloriti mqavs chem beg am kutaish amdra chamqana Samaslar. Ramdeni? Samaslar. Samaslar. Bomes lugze shemu vache kita garbeni em chemi de davat. Chemi zma begla. Kamilots egza Kutaishi midivar zma. Ilotsa. Nahe nahe geli kitkas. Prost ai es mankana sadme tu shekhtebat. Uknidan daatkitro tkveni brali igos. Tsavedi begla. Vsyo. Gagilinka mere. Მოგესალმებით ჩემო ტკბილებორბილებო ჟელატინებო. სანამ ამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებთ, აუცილებლად თუ არ ხი არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ, თუ გამოწერილი გაქვთ, დალაიქეთ ეს ვიდეო. ეს სალომეა ჩვენი სალომეა. პირდაპირ ხო, პირდაპირ წადი. დღეს 5 სექტემბერია, ლაზარის დაბადების დღეა, როგორც სტრიმზე შევაგროვეთ გარკვეულ სოლიდარულ თანხა, უღრმესალმებით ყველა დონატორს, ყველას რა უკიდოკი იყო და ბესტ მომენტი. განაჩენს არ ვიცი ეძინა და შემდგომ არ იყოს კომენტარებში ძალიან გთხოვთ რომ აი ამ ხელა იუთუბერი კაცი ხარ მეც როგორ ვერაკეთებ და კაცი იყო მაგის სტრიმები რაც შეგროვდა და რაც შემიძლია იმას ვაკეთებ. რაც შეეხება სალის სალი რამდენი გაკლია 80000 მომწერამდე? 8. ხო, 8 აკლია და აუცილებლად სალის არხს გამოიწერე. ეხა მივდივართ ბესტ მომში, ბესტ მომა გაგვიკეთა ესეთ კარგი სიურპრიზი. ლაზარისთვის და ჯემალიკოსთვის გამოყო რაღაც ნივთები, ჯერ მე თვითონაც არ ვიცი რა არის, როგორ არის. ქალაქ ბათუმში გუდულის შენობაში, ეხა უკეთესად გაჩვენებთ, არის ბესტ მომი, შეგიძლიათ მიხვიდეთ, ჩემი პრომო კოდი თუ ისარგებლებთ, წუბა კომერტ მიიღებთ 10%-იან ფასდაკლებას ნებისმიერ ნივთზე. დავი, გზადაგზა შემოგიერთებით. მოვედით ბესტ მომში. ქალაქ ბათუმში გუდული შენობაში მოვიდა სადაც ლაზარესის და ჯემალიკოსის ბესტმოს გამოყოფილი საჩუქრები როგორც აღნიშნეთ და ესეც ჩვენი ბესტმოვის საწყობი. ანუ ეხა ვითო სალი ვითო ორი კამერით ვიღებთ რა და მეორე კამერით გამარჯო გამარჯობათ არ ინერვიულოთ ყველაფერი კარგად ამ. ეხა ნახეთ საჩუქრები მინდა ლაზარესის და ჯემალიკოსის. გამეპარა სამწუხაროდ თავის საქმეზე ვარ კონსულებზე თვითონ ნუ კარგი როგორც ხედავთ ეს მომა გაუკეთა როგორც ლაზარეს ასევე ჯემალიკოსაც საჩქარი ორი დინამიკი ორი ფორსასმენი ლუქსუზიანი ფორსასმენებია უმრავლესობა კიდე ერთ ბესტოს გამოიკეთეთ ჩემი პრომო კოდი მიიღეთ 10%-იან ფასდაკლებას და მადლობა ბესტოს გაიხარეთ ბიჭების გახარებისთვის რა დანარჩეს კიდე სადაგზა Okay. ყველაზე მთავარი პიკასო. რა ხარ? საღოლ ისე პიკასო მაგრად აუხსენი. რა ხარ? მაგრად სიყვარული. ჩამოვედით რა ეხა წავიყვან შაკოს. ეს ვითომ TikToker-ი ნატალი. რა ხარ? რავი აღარ აქტიურობს. როგორ ხარ? სადაი პატარა? ბახში. ეს სალომეა. თუმცა ეს შინი არა არა უძებო წავედით რა ეხა წავედით აქ ქუთაისისკენ რა სასტავლა და ამაში ხედეთ ამაში ხედეთ ჩემი სიმპატიური ჩემი სიცოცხლე ნახე ნახე არა ვექტორივით ა აუ ბოდიში ძმა ნომენა პეში ბრალ ენაცვარ ენაცვარო ძმა აა როგორც იქნა ჩვენი შაკი რა ჩვენი ძმათავა შაკი ჩავიჯინეთ მანქანაში და ისე უკვე დავიძარეთ რა ლაზარესკენ. ქუთაისში წავალ. დავიძარეთ და დაახლოებით 1 საათში ქუთაისში ვიქნებით და გავუბედნიერებ ჩვენს ლაზარეს შეძლებს და გვარად როგორ შეგვიძლია ჯემალიკოსთვისაც მიგვარ საჩუქრები. და ენაცვალეს ხო? ახალ ყველა არქი გამოიწერეთ, დალაიქეთ ისეც გამოწერილი გაქვთ და ან
კონცეფტი და გეთოვი. შაკოს გაახსენა ერთი ისტორია რა. არა, გადაუსა ის. სალი. შაკოს გაახსენა ერთი ისტორია ამ ადგილზე. შაკო მახსოვს, აი ბიჭო, მანქანით ხა მე და შენ ვიცი ხუთი ჩემი. არა, შეჭი ავტოსტოპზე რომ იდეგ და ტრეილერსაც იმ. ო ანუ. ო რა ბიჭო, მე მასე მოხარ, მოხარ. ვიღაცამ თავი მოიფანა ავტოსტოპებზე. შვიდასი საათის მგზავრობის შემდეგ 1 საათში ლაზარესთან ვიქნები რა. ეს ღირს შეჩება თბილისის ბათუმის დროს ვიქნები. რამდე ხანში ჩავარდი? 1 საათში. 1 საათში. 1 საათს ანუ სტავ თბილისში რომ შედიხარ ძმაგერ 10 წუთში, 10 წუთი სადაა ეცი? გორში რომ შეხვედი 10 წუთი იმდა ძმა. შაკო, შენახარ ჩემი ინდირა. ინდირა. მაიკო, შენახარ ჩემი ინდირა. ამ ვლოგის სპონსორია ნაუტი შე. ჩა, შეიძლება აკვეცეს ხოლმე? შე, შე. სალი. სასწაულის ნაშედავდე გიწმევო. ეს ნუშაკში. ხო, ანუ ერთადერთი საქართველოში. ესეც შეგვიშანს მეორეს ვერსად ნახავ ქარხანა ერთი გამოუშვა და დაკეტეს რა. მალე მივალ მალე. აბაშაში ვარ. ძალიან ძალიან მალე მივალ. ვიცი გადაიღალე ცენზე და კამეჩის მაწონი, კამეჩის. უფასო რეკლამა. უფასო რეკლამა, ბოჩოლა, ისე მიყურებს მო ბოჩოლა, მო მო. ჰა, ჰა ბოჩოლა, ჰა, ჰა ბოჩოლა. მოდი კოლხური, დონაციის ლინკი სტრიმის აღწერაში იქნება და შემომეხმიანე ძმა. გენაცვალე კოლხური. ანუ ეს ექსპრომტად რა რეკორდი? ექსპრომტად. აუ, აბადა. შეწარმოვიდგინე რომ დაგიკვეთო. აი მე რას, ჩემი გიჟი, აი გადარეული. 7.251.000 საათის მგზავრობის შემდეგ ჩამოვედი ქუთაისში ვარ, როგორც ხა. ეხა გავალ ლაზარეს საჩქრის სახე უნდა უყიდოთ. კოლეგი, ამიციე ხელი არ აცხან, ვითხარ. თუ შენი. ხო და. მივალთ ახლა მაღაზიაში, გაჩვენოთ რა შეურჩიეთ, როგორ შეურჩიეთ და მე რე უკვე პირდაპირ ლაზარესთან. მოვედით. სალი მიგო ლაზარესის საჩქარი ბიტა. რა ბიჭო, ძალიან დიდი არჩევანია. ნახოთ, 3500 რუბლად რას ავარჩევთ? ნახოთ. არა, 3500. ისე. დიდი ალბათობით ფიქრობთ, რომ ბლატნოი ბიჭი ხარ? არა, მე ისეთი რა ძმო. აი თვითფრინავები და ეს ფერად-ფერადი რაღაცები არ უნდა რა. შაკო, გაიგებ? ნაუ, აბრა, ნაუ, ნაუ, ბიჭო, არა, მამა ზევით კაი დიდი რაღაცები. უკასავ სკეიტბორდები გავ. აი, ისა. ბიჭო, რა ვარაუდოთ, რომ სკეიტბორდი და სამაკატი წავუღოთ რა? ხო, რავი, ორივე გასწორებთ რა, რა. ბიჭო, რა, ჩვენი არჩევანი ესეთია. რაც რაც მოვახერხეთ მთელი დონაციებით, შეგვიძლია სკეიტბორდის და სამაკატის წაღება რა. ხო და. ამ გონი გაუხარდება, რავი, ახლა. ხო, შეგიშევთ ძალიან ჯიგულს. ლაზარე შეურჩევთ რამე დრაკონი, რა, ეგეთ შეიძლება რატომაც არა. აქ სალი თავისთვის არჩევს, რაღაცას არ ცალია. ეს დებაბიჭო. ბიჭო, ხო. აი მაშინ ხო, ეს და ის დაუჭიროთ. ეს ჯუბია რა. ხო, გასულა. ნუ სტაი. რა სიტყვი შენ? შენ რა სიტყვი? ჰი? შენ შაკოს არჩევანია სკეიტბორდი და ამათ ამით მოხდა გამოვიდე. ეს მოშინა ხო გამიგე? კარგი. ჩე, ჩე, აა 100 კილოს უზი. აი ხა მივდივართ მე სალი და შაკო და თორნიკე მივდივართ ჩვენ პატარა ლაზარეს. ბაზახარე, ბაზა. ხოდა ძალიან კარგი ემოციები, ძალიან კარგი გემინდა ვაჩქო ლაზარეს. რავი, ოცნით და გეხოვით ყველას რა. ანუ ჩვენს კიდე იქვენ ახალ. აუცილებლად ვისაც ჩვენი არხები არ გაქვს გამოწერილი, აუცილებლად გამოწერილი. სალისად. აუცილებლად და ჩემი არხი. უმრავლესი მადლობა. თავარია პატარა ლაზარე ბედნიერი იყოს. გავახაროთ. გავახაროთ. იყარხარ ჩემო პატარა.
ჩემო სულის ნაწილო, ჩემო ხაება, რავი. ძალიან მაგარი ადამიანი ხარ და შენი ბედნიერების გამო აი აქ ვინცი ვარ. ყველაფერს გავაკეთებ, რომ შენ სახეზე ყოველთვის გემელი მოგანჭო. ჩემო წაწო, მოვიდი ცოტა, მოვიდი. სადა, ამაში ხე, მოდი აქ, ეკიდა მოდი, ეკიდა მოდი. მუა, გავახარ ჩემი სიყვარული კაცი. კარგად, მოდი, ჩემთან ჩემი ცხოვრება. გიროცა ჩემი ცხოვრება. რავას დაესწარ და ყოველივე საუკეთესო შეხედე. მოახედე რა, გასა. ნაზო, ეს იცივინა? ნაზო. გაიზარდე. ნაზო. ო 11 სექტემბერსაც ახლა ვერ დაგპირდებით, მაგრამ დღეს ხო ჩამოვიდა. მოიცა, მოიცა, სალი გადმოვიდა. სალი, მოდი, სალი. სა, წამო. ბიჭო. მოიცა ჯერ სალომე ნახოს და მე. ჯერ ნახოს. გურევდებოდა. შაკოს რამდენი ხანი ელოდებოდა ხო არ გადა. ლაზო, შემოიხი ბიჭო ნახე. არ მოშორებია, რასე ძახი. მოდი, ჩემი ცხოვრება კაცი. ხენი? ავარიაში. ჟორჟე, რაზე მოგივიდა? ალიასკაში ვარ. აა, მე რომ მოვყავ ავარიაში? აა, რა ხა კარგა. მომისმინე. მე ის ჟენის შეხედე მაქვს ამოწანილი. აუ, რა თუ გითხარი, საჩქარი ხო აღარ გამოვა? სიურპრიზი არ გამა. სიურპრიზი არ, გინდა გაჩვენა შენ საჩქრები? აა, ჟა, ეს შენი სკეიტბორდი. აა. ეს ესეც შენი სამაკად. ოპა! დაიც, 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 ჯერ ამით არ დამთავრებულა. ჯემალიკო სადაა? ჯემალიკო. ეს ნაკე, ეს გამოგიგზავნა. გადახარე, ხო? ეს არის დინამიკა. ეს ისა ტელეფონს დააკავშირებ და ეს გამოგიგზავნა ბესმობა. და კიდე გამოგიგზავნა ბესმობა, იცი რა? აჰა, მოიცა. ეს ბლუტუზიანი კურსასმენი. ოპა! ო, ჯემალიკო, ახლა ეხლა თქო რა გონია? და რაგონეთ რომ ჯემალიკოს ის დავდავით მოდი შევდო ბიჭო მოდი ეს შენ ოპა ლუტუზიანია მაგის შენ რა გიგონა დინამიკის გარეშე დაქტოვებდი ბიჭო დაზო მოგეწონა მოდი ეს შევდო მოგეწონა საჩქრები როგორ გამდები ჩემ ფასო და სამი შენ სამი ხე ვაი ისე შემოვიდა აუ ახლა ბავშვებო თქვენ კიხართ ამდენი ვარ ხა აუ ახლა ჩვენ ესაა ჩემი ნათლული ჩემი პრინცესა მოდი ჩემი პრინცესა როგორ აი აკმაგირეკა ო, რა? ჰა, მიდი საწო. არა. უნდა ფიშეთან არ მოდი. სადა ლაზარე, მოიყვალე. მოდი რა, სადა? ეუ, აუ, სო დავკარგე. გადავა, დავკარგე. ჩენი, რომელი უფრო დაგიხარდა საჩუქრებით და ძაგაშმოს. აა, იასნი ავკასიო. ტექსტს ხედავ. შემდენ ტრანსპორტი ხავს ლაზა. შემდენ ტრანსპორტი ხავს იმენა. ბავშვებო თქვენ მაპატიეთ. თავარია ჩვენ ჩამოვედით. საჩქრების გარეშე არც თქვენ დავრჩებით. იმედია. არ ვიცი ახლა რამდენად გავახარეთ ეს ბავშვებს. თავარი გმირის როგორ გავახარეთ? რაღაცებს ეჭორავება აქვს ამას. ველოსიპედი ვისწავლეთ. შაკო შემოსა, ძაღა მოდი ერთ წამ. შაკო, მოდი, რა გწირს ძმა? შაკო შემოსა, გაგიხარ და? მოიგე. აკოცელა. შაკოს როგორ ამადებოდა? აკოცელა. შაკოს რამდენი ხანი ელოდებოდა და არც ყოსნი, ბიჭო? არც ხანია? ჰა? შაკოს. ტორტე და გაუჭირა. აა, ჩაკ, რა უკვე? ჩაკ, მე. არა. ელოდებოდი რა? ჩაკ. დავაი, მიდი მაშინ გააძე. ტორტე გამოიჭირა. ოკეი. მოგონი გავახ. და მე მგონი რა მოიჩი ჩა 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 რა გინდა? მე რა უნდა ხნა? ბარჯიშო. კუნთებიან დაიყენა? კიდე რა უნდა ხნა? და
შემოგიერთე. სად უნდა შემომიერთე ვიდეო? რაღაცას გაბუტულია. გაბუტულია. აჰა, ჩო. კი არა, გაბუტულია. აბა? შეყოდები არ მოვიდა. სად არ მოვიდა ეს ვინა აბა? რა რა გასა რა უნდა ხნა? ჩვენ და სალომემ? ჩვენ და სალომემ? კი. აა შენ ტორტი უნდა ჩააქოს ხო? ჩვენ გიყურეთ ხო? ფეტაში დაუკარეთ. კარგი. შენ ვიმღეროთ. ჩაკ ამაზე რა რა ზრის ხარ? უნდა ვიმღეროთ ეს ვინ ჩააქოს. შენ ვიმღეროთ. სასმენებია ბიუსოს. თავიდან მითხარ ვერ გავიდი. ჩვენ ჩემალი კომ გავჭა. ალე ჩავი ჩემია შავჩენია შავჩენია ეს არის მე ჯომალი ყო მომწამა წაგართვა ხო გაცვალეთ გაცვალეთ ხო ვარ გაცვალეთ და შავჩენია შავე ბრუტუ ჩემია გაცვალე გიყინება არ მეწინება რას ვარ შავი წაღები დავა მიდი ლაზო აა რაო რა ხდებაო? ჯომალკო რამატყუარები არიანო და ყველა უბრალოდ დედაჩემ ესე უთხრა. და ჯომალი დედაჩემ დაურიკე დაურეკეო და მე შენ რა გეკონა რომ არ ჩამოვიდოდი? მე მეგონა რომ ჩამოდიოდი, მაგრამ ჯომალკოს არი გონა და მეკითხა. შეხო გჯეროდა რომ მე ჩამოვიდოდი. всё, машин ყველაფერი ციფრიზე. რა უთხარი შაკოს? ატო დაიხატე. ატო გაიკეთეო რა. მასე არ მოგწონს შაკო? არა. ხელზე რები უკეთე რა თქვა. სათი. მაგა. ატო ჯობია გავიგე ხო? გავიგე. თუ ჯობია მაგენ გადა. აი, ესეც იყოს და ესეც. ეგ მასე არ ჯობია. დავლოცოთ მაშინ პატარალაზე. რა გინდა ახლა რა? რა შობი ვიდეო? ეუ, ტორტი ჯერ ხო შეითქვი სალომე, ახლა იტოვე. შაკო. სალომეს იტოვებს ბაზარზე. შეიძლება დაგერხო რა. გამოტანე რა იქ. არა. ბიჭები გაერკვიეთ. არა. კამ შეისწავლე ჯერ როგორ უნდა მიხედოს ეს შეყარები და მე. და ანუ არ ვიცი მე როგორ უნდა მივხედო? აი. აუ, დაიცა ჩემს. всё. შუდი გამოვიდა მომაში. აზო რავი, აღარ ჩანს ბაღანა გააქრა ჩემს. სათი დავჩას ზემნელი ბაღანა. ლაზარ, მე ხოვდება ძმა WhatsApp-ზე, გაიხარ. ანუ ანუ ფავლის გიბარდა და ეკალი შეგიძლია. ჯემალიკო სადაა? ჯემალიკო, რა მოუტა.
Ralamazia, visi qaveli maqo. Visi qaveli daavso akha. Qatsuko. Madoba. Kai dartos da mere moqta. Kai, bevri. Velosipedze ar gadjens, vazare. Es visezoshi moqveta. Visi ezo gaubeduri Lazare. Kosna gaomikzavne. Kosna. Dau, șevețale, ca o dana irat, ca gurmet ni erevina, ce am văzut, rogor ce opet. Hai, cine mi-o? Haos, ce opet ni-o, cu fetele mele, stau să le ce am uvedit, Lazarestan, ce am uvedit, Lazareț, asta tu ești bednieria, ca bednieria, sa heze, tovar bednieria. Urmesc la nouă, pădar, donator, sunt Kidogis, Izabela, sunt emigrația și ea, dar emigrația ea, nu ești mare la ce, urmesc la nouă, Magadamians. Bestmops, kide ugromesi madloba imistvis, ro Gemalikosis da Lazarestis gamokho sachvari. Ugromesi madloba mat. Aseve dili madloba tven, ro am videos kolonde uqret. Salomes, ugromesi madloba shako, ugromesi madloba. Instagram-e akserashi ikneva da an tavari ra, ano am videos iseti araps. Iseti araperi chem itkhovan ar ikneva, ubravot moitsarat video, isats moitsarat, isats გამოწერილი არ გაქვთ არც აუცილებლად გამოიშერეთ არხი ზარზველაკიც გააკეთეთ რავი ჰა მოდია გაკატავდი ახათ ხალხს დაანახე ოპა სამღამო ძმა ძირო ოპა ნახე რებიკის რა ძმა კიდევ ერთ კლამაზ დღე უგრძეს მადლობა თქვენ უგრძეს მადლობა ჩემ პრინცესა სალომეს და თითოეულ თქვენთაგანს, რომელიც გვერდში გვედაგით, გავაკეთეთ ყველაფერი, გავაბედნიერეთ ლაზარე, აუცილებლად.